მოგესალმებით კოალიცია ქართული ოცნების სახელით. ხომ კარგად ზანდებით? არჩევნებამდე ცოტა გადარჩა. უნდა გაუძლოთ კიდე რამოდენიმე დღე. უნდა გაუძლოთ, იმიტომ რომ ფსიქოლოგიური ზეწოლა გაიზრდება. გაიზრდება ზეწოლა, იმიტომ რომ ბოლო დღეებში წაგებული მხარე აკეთებს ხოლმე იმას, რასაც აკეთებენ. ამ პლაკატებს გადააკრავენ, ან რაღაცა შეთითხმილ ვიდეოებს გამოაქვეყნებენ. მაგრამ აღარ უშველის ეს ამბავი, მე მგონი უნდა გავიმარჯოთ. ხომ არავინ არის ვინმე აქ, ვინც თვლის, რომ არ უნდა გაიმარჯოს ქართულმა ოცნებამ? იქნებ ჩვენ ვცდებით ყველა დანარჩენ, ვინც თვლით, რომ უნდა გავიმარჯოთ. ამიტომ სიამოვნებით მოუსმენდით ვინმეს, თუ არის თქვენ შორის ასეთი. არ არ მოდიან, მაგრამ მინდა რომ მოვიდნენ, იმიტომ რომ მინდა რომ სწორედ იმ ხალხმა მოგვისმინოს და მათ ჩვენც მოუსმინოთ, თუ ვინმეს არგუმენტები აქვს. მაგრამ ძალიან ცოტა არის ასეთი ადამიანი დღეს, იმიტომ რომ ხელისუფლებამ ყველაფერი მოახერხა იმისთვის, რომ 95%-იანი მხარდაჭერა გაეფლანგა ამ 8 წლის განმავლობაში. მაგრამ მათ მხარდაჭერას ახლა არაფრად ჩივიართ, ხო? თავარია საქმე გაკეთებულიყო ამ 8 წლის განმავლობაში. ბევრი რამე ვერ გაკეთდა, ბევრი რამე გაფუჭდა. ცოტა გაკეთდა. ქართული ოცნება ამბობს, რაც გაკეთდა, იმას აუცილებლად შევინარჩუნებთ. ვიცი რა გზა არ ვარგოთ და ეხლა კარგია ცენტრალური გზა. ამიტომ ამ გზის აყრას არავინ არაპირებს, ხო? მაგრამ ის სხვა გზები რომ აგასაკეთებელი, იმას მოვლაჭირდება და პატრონობა. ამ გზაზე ტრანსპორტმა უნდა იაროს. იმიტომ რომ ვიცი რა პრობლემაა ეგ. ამიტომ სანახეოროდ გაკეთებული საქმე გაფუჭებულზე უარესია კიდე. შემოსავლები უნდა გაიზარდოს ყველა ოჯახში. ეს არის ქართული ოცნების დაპირება და არა გასავლები. იმიტომ რომ აბა კარგად გავიხსენოთ 2003 წელს რა გვიჯდებოდა ცხოვრება ერთი თვის განმავლობაში რა და დღეს რა გვიჯდება. გაიზარდა ტარიფი, გაიზარდა ჯარიმა, გაიზარდა ფასები. შემოსავლები შემცირდა, არ გაზრდილა. და ეს მომატებული პენსია ვითომ, სინამდვილეში ინფლაციასაც ვერ ფარავს. ამიტომ თავი ჩვენი სტანდარტი იქნება შემოსავლის გაზრდა და თითოეული ოჯახის კეთილდღეობის გაზრდა და ამითი გაიზომება ქვეყანა წინ წავიდა თუ უკან წავიდა. ჩვენი საზომი არ იქნება სახელმწიფო ბიუჯეტი. იმიტომ რომ გვეუბნებიან 12 ჯერ გაიზარდა სახელმწიფოს ბიუჯეტიო. სახელმწიფო ბიუჯეტი ეს არის ის ფული, რომელიც მოქალაქეებიდან თქვენგან არის ამინისტროებს, არამედ წესრიგს, სამართლიანობას, თავისუფალ კონკურენციას ბიზნესში, რომელმაც უნდა გააჩინოს სამუშაო ადგილები. ბევრი რამე ვიცოდით, ბევრი რამე ნათელი ხდება ახლა, ზოგიერთი ვიდეო ჩანაწერები დღეს კიდე ყოფილა, მე არ მინახავს, არ ვიცი, მთელი დღე გარეთვა. ვიდეო და აუდიო მასალების გაყალბება დღეს არის მარტივი საქმე. ძალიან მარტივი საქმე. აი ახლა მე აქ თქვენთან რომ საუბრობ, არის სპეციალური აპარატები, რომლითაც აი ახლანდელი ჩემი ჩანაწერი შეიძლება 2 საათში მოისმინოთ, რომ მე ლაპარაკობ არ ვიცი რაღაცა. ტერორიზმზე და არ ვიცი რაზე კიდე. მაგრამ ჩვენ ვიდეო ჩანაწერებით და აუდიო ჩანაწერებით არ საზღვრავთ არაფერს. ერთი კვირის წინ რაც ნახეთ ციხეებში უბედურება. რა თქმა უნდა, ყველა შეგძრა და ყველა ვართ დაშოკილი. მაგრამ მე გეკითხებით, ვინმეს ეჭვი გეპარებოდათ, რომ საშინელებები ხდებოდა?